მონაცემების მიხედვით, რომელსაც არასამთავრობო ორგანიზაცია მედიატორი ასაჯაროვებს, სახელმწიფო უწყებებს ერთ-ერთი ყველაზე ძვირადღირებული ავტოპარკი აქვთ. 92 მილიონი მხოლოდ 9 სამინისტროსა და რამდენიმე სიპის ბალანსზე არსებულ ავტომობილებშია გადახდილი. სიის ათეულში კი განათლების სამინისტრო ლიდერებს სახელმწიფო უწყებების უმრავლესობა მათივე ინფორმაციის საფუძველზე გამოქვეყნებული კვლევის შესახებ დღეს განმარტებებისგან თავს იკავებდა. ნაწილი კი წლების განმავლობაში ძვირადღირებული მანქანების გასხვისების უშედეგო მცდელობაზე საუბრობდა. ათეულობით მილიონ ლარს ხალხის ფულს საქართველოს მთავრობა ყოველწლიურად ძვირადღირებულ მანქანებში ხარჯავს. არასამთავრობო სექტორმა დათვალა და დაადგინა იმ უწყებების ათეული, რომლის მაღალჩინოსნებიც ყველაზე ძვირადღირებული მანქანებით გადაადგილდებიან. ყველაზე ძვირადღირებული ავტომობილი, რომელიც 128.862 ლარიღის განათლების სამინისტროს ბალანსია. ამ ავტომობილით უმაღლესი განათლების და მეცნიერების განვითარების დეპარტამენტის ხელმძღვანელი გადაადგილდება და ის მედიატორის კვლევაში პირველ ადგილზეა იმ უწყებების ხუთეულში, რომელსაც ყველაზე ძვირიანი ავტომობილები ჰყავს. შემდეგ ადგილებზე სოფლის მეურნეობის სამინისტროს ლაბორატორია 108.000-ით, სოციალური სააგენტო 94.000-იანი შენაძენით Audi A6-ით და მეორედ ასევე განათლების უწყებაა, რომლის პირველი პირიც 84.000 ლარად შეფასებული Toyota Land Cruiser-ით გადაადგილდება. კვლევა, რომელიც მთავრობის ავტოპარკის შესახებ უახლოეს ინფორმაციას მოიცავს, უწყებებიდან მიწოდებული ინფორმაციის საფუძველზე გამოქვეყნდა. დღეს თუ ვინმე მკამარი ვინმე შემოუჭირა, ეს არის ბიუროკრატები, რომლებმაც მკამარი შემოუჭირეს მოქალაქეებს, ხოლო თავად ესენი სარგებლობენ ფუფუნების საგნებით, როგორც არის მაღალი ძვირადღირებული ავტომობილები და ჩამონათვალი ფაქტობრივად არის, ასე ვთქვათ, ძალიან თვალსაჩინო მაგალითი იმის, თუ ვინ ვის უჭერს მკამარს. თავრობას არაფერი არ ეტყობა იმის, რომ მკამრები შემოიჭირეს, პირიქით ისინი იყენებენ ფუფუნების საგნებს, ისინი 100.000 ლარს ხარჯავენ ავტოპარკის განახლებაში და მათ მკამრების შემოჭერის პოლიტიკის არაფერი არ ეტყობათ. გარემოს დაცვის სამინისტროს სატყეო დეპარტამენტი Toyota Land Cruiser-ი ღირებულება 74.592 ლარი. დევნილების სამინისტრო Toyota Land Cruiser 200 ღირებულება 72.000 ლარი. ევროპასთან ინტეგრაციის საკითხებში სახელმწიფო მინისტრის აპარატი Land Cruiser 105 72.000 ლარი. გარემოს დაცვის სამინისტრო ასევე Land Cruiser-ი 71.498 ლარი. 60.000-ის ღირებულების ავტომობილებია კულტურის, შერიგების და ენერგეტიკის სამინისტროს ბალანსზე. ასევე 60.000-ის ღირებულების Toyota Prado ირიცხება ცენტრალური საარჩევნო კომისიის ბალანსზე. ამ ავტომობილებით დასახელებული უწყებების პირველი პირები ან მოადგილეები სარგებლობენ. კურიერი განმარტებისთვის თითქმის ყველა უწყებას დაუკავშირდა, თუმცა მათ დიდ უმრავლესობას ძვირადღირებული ავტოპარკის შესახებ კომენტარი არ სურს. სოზარ სუბარის განმარტებით კი მის უწყებაში არსებული ძვირადღირებული მანქანების გაყიდვას ის წლებია უშედეგოდ ცდილობს. მაში რამდენი გადაიხადეს არ ვიცი, დღეს ეს მოძველებული ჯიპების ფასი არის ბევრად ნაკლები. ერთ-ერთის ჩანაცვლებას ჩვენ ვაპირებთ და ვფიქრობთ, რომ ამ ერთი ჯიპის სანაცვლოდ ორი დაბალი მარკის მანქანები ვიყიდოთ. მედიატორის კვლევაში მოხვედრილი უწყებების უმრავლესობა ძვირადღირებულ ავტოპარკში პრობლემას ვერ ხედავს და ამბობს, რომ ეს საქმე სჭირდება. ჯანდაცვის სამინისტროს სოციალური მომსახურების სააგენტოში, რომლის ბალანსზეც 94.000-ის ღირებულების ავტომობილია, დღეს წერილობით განგვიმარტეს, რომ მანქანა ძველია და ის 2012 წელსაა შეძენილი. ათეულში ერთ-ერთი ლიდერი უწყება სოფლის მეურნეობის სამინისტრო და მისი სურსათის ეროვნული სააგენტოა, რომლის ბალანსზეც ამ დროისთვის ჯამში 6 მილიონის ღირებულების 174 მანქანა ირიცხება. რაც შეეხება ლაბორატორიის ბალანსზე არსებულ ძვირადღირებულ ავტომობილებს, აქ ამბობენ, რომ ძვირიანი მანქანები აჩუქეს და ბიუჯეტის ფულით არ უყიდიათ. მე არ ვიცი რა ღირებულებაზე არის საუბარი. მე შემიძლია ერთი თქვა, რომ ეს მანქანა ჩვენთვის ლაბორატორიისთვის გადმოცემული არის საჩუქრად, ჩინეთის მთავრობის მიერ გადმოეცა საქართველოს მთავრობას და ჩვენ უკვე მოგცა სამინისტრომ. ჩამონათვალი, რომელზეც უწყებების დიდ ნაწილს განმარტება არ სურს, საკმაოდ სოლიდურად გამოიყურება. მხოლოდ 9 სამინისტროს ავტოპარკის ღირებულება თითქმის 70 მილიონს შეადგენს. მერის ავტომობილების ღირებულება 7 მილიონამდეა. მხოლოდ რამდენიმე უწყების სიპს ამ დროისთვის ჯამში 17 მილიონამდე ღირებულების ავტოპარკი ემსახურება. კვლევის ავტორი კამრების შემოჭერის დეკლარირების საპირისპირო რეალობაზე და იმ შემაშფოთებელ ციფრებზე საუბრობს, რომელიც მთავრობის ავტომანქანებს
მანქანების ღირებულებასთან ერთად მათი შენახვისთვის მუდმივად მზარდ თანხებს უკავშირდება. ჩვენ შეგვიძლია ვნახოთ წლიდან წლამდე როგორ იზრდება მაგალითად საწვავით მომსახურეობა, რომელიც მილიონობით ლარი უშვება ბიუჯეტს წლიდან წლამდე. ჩვენ რამდენიმე სამინისტროს კვლევა ჰქონდა, რომელიც ცალსახა დაჩვენებდა, რომ ფაქტობრივად ხარჯვა, რომელსაც ისინი აწარმოებდნენ, იყო არანორმალური. რიგ შემთხვევაში მინისტრის მოადგილის საწვავის ხარჯი თვიდან თვემდე 700-800 ლიტრსაც კი აჭარბებს. კვლევაში მხოლოდ სამინისტროების ძვირადღირებული ავტომობილების ერთი ნაწილი მოხვდა. თავდაცვის და შინაგან საქმეთა სამინისტროები ინფორმაციის გასაჯაროებაზე ამ დროისთვის უარს ამბობენ. ვის ბალანსია ძვირადღირებული ავტომობილები და ვინ სარგებლობს ხშირ შემთხვევაში ხალხის ფულით შეძენილი ქონებით? ამის შესახებ კვლევის მეორე ნაწილი უახლოეს პერიოდში გამოქვეყნდება.